ქართული ფილმის წარმატება ავსტრიაში სანდრო ელოშვილის ნამუშევარმა მევგრძნობ მე ვოცნებობ შენ ხედავ ვენის მოკლემეტრაჟიანი ფილმების მსოფლიო კონკურსზე მეორე ადგილი მოიპოვა. 202 უსინათლოთა სკოლის მოსწავლეების ემოციები, გულწრფელი და სწორი დამოკიდებულება სამყაროს მიმართ ფილმის მთავარი ხაზია. ქართული ავტორის ნამუშევარი გამარჯვებულებს შორის 200-მდე კინოსურათიდან მოხვდა. Imedi ისახება. Უიმედოდ ვარ. ვიღაც რო გაიღიმებს, იმედიანად ვარ უფრო. მე ვგრძნობ, მე ვოცნებობ, შენ ხედავ. Ფილმი ბავშვებზე, რომლებიც სამყაროს შეგრძნებებით იცნობენ, ვენის მოკლემეტრაჟიანი ფილმების მსოფლიო კონკურსის მეორე ადგილის მფლობელია. სხვადასხვა ქვეყნის 200-მდე ნამუშევარს შორის ქართული კინოსურათი განსაკუთრებული ემოციური სიღრმით გამოარჩიეს. კონკურსის პირობების თანახმად ფილმი 2 წუთი და 22 წამი და აუცილებლად გერმანულ ენოვანი უნდა ყოფილიყო. იდეა გაგუჩნდა, რომ ყოფილიყო გერმანულადაც, ყოფილიყო ქართულადაც და ყოფილიყო თან ისე, რომ თითქოს ენა რაღაც მომენტში კარგავს მნიშვნელობას და მნიშვნელოვანი ხდება ემოციები, რომ ადამიანები თვითონ უზიარებენ და ამ ხრივ ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო გაგვეგო ადამიანები, რომლებიც დაუშვათ ჩვენსავით ვერ ხედავენ სამყაროს, ვერ აღიქვამენ დაუშვათ თვალებით, რასაც ხედავთ ჩვენ, როგორია მათი შეგრძნებები, როგორია მათი ემოციები. ვფიქრობ, რომ ფრინველი ყველაზე თავისუფალი არსებაა. ფილმზე მუშაობისას ავტორებმა აღმოაჩინეს, რომ მთავარი გმირები 202 უსინათლოთა სკოლის მოსწავლეები საოცარი სიმძაფრით შეიგრძნობენ ცხოვრებას. გამორჩეული კეთილშობილებით აღიქვამენ გარემოს და განსაკუთრებულია ის ემოციები, რომლებსაც მათში სამყარო იწვევს. გერმანულად, ქართულად და ყველასთვის გასაგებ ენაზე, რასაც ადამიანობა ქვია, ბავშვებმა ფილმის მთავარი გზავნილი ავსტრიიდან მსოფლიოს გააგონეს. პირადად დამველოდი, ძალიან სახალისო იყო და საერთოდ ძალიან ნერვიულობდი. იმდენად კარგი და პოზიტიური განწყობაში მოიტანეს თვითონ გადაღების პროცესში, რომ აი მთელი დაძაბულობა მომეხსნა. მოგმართა ამ სკოლის დირექტორმა ტიკო სავაურმა და გთხოვა, რომ ანუ გვაცნობა რა იყო კონკურსი და იქნებ მიგვეღო ამ კონკურსში მონაწილეობა. ჩვენ შევკარით ძალიან კარგი პროდაქშენის ჯგუფი, ვიდეოგრაფი ლევან ყანდაშვილი და რეჟისორი სანდრო ელოშვილი, რომლებმაც მთელი მონდომებმა ძალა, ენთუზიაზმი ჩადეს ამ ფილმის საბოლოო ვერსიის მიღწევისთვის. Was ist das Leben? გარკვეული მონაკვეთი დაბადებიდან ასე ვთქვათ სიკვდილამდე. რა არის ცხოვრება, სიხარული, ჩახუტება? სცენარი ასეთ კითხვებზე ბავშვების პასუხების მიხედვით მუშაობის პროცესში ბუნებრივად იწერებოდა. სწორედ სამყაროს მიმართ პერსონაჟების დამოკიდებულება და მისი სწორი ფორმით ჩვენება გახდა კინოსურათის წარმატების საფუძველი და მოტივაცია შემოქმედებითი ჯგუფისთვის, რომ ფილმმა მე ვგრძნობ, მე ვოცნებობ, შენ ხედავ საფესტივალო ცხოვრება განაგრძოს.